ამ ჯუბა პირველიქში მახარაშვილი გიორგი გორიტანა. რამაკის ბანკანა BMW. წელი 2000 წლიანი არის ესა. ცხენები 120 ცხენი ზალაკ. ატო შევიძინე რა ვიცი, სტრაფე მიყვარს გაზაუბარი და მაგპოჩი ვიყითე. საკუთარი ავტომობილის დადებით და ოღონდ. დადებითი რა ვიხა? მაგისტრალზე რო გავდივარ, იმენა უჯოკრიხომე ყველას რა და ქალაქში ცოტა მიჭირს. ქალაქში რთული არის ხა, მაინც არა რო გაზაოფ შეიძლება მანევრი ცოტა რთული აქ იქნება, რა აქეთ იქით და უკან ნაწილსა და შეიძლება დაატაკიდოთ რა იცი ხო? არის და. უარყოფითი ეგ არის რა. Просто აკუმულატორი ძველი მიყენია, ჯდება ხოლმე, მაგრამ მაგას რო გამოცრი ის არის რა. ეხლა რა შეიძლება? არა. შიგნიდან. მაშინა машина зве რა როგორ თიყვიან სვე რავი სალონთა ძალიან კმაყოფილი ვარ ძალიან ტყავი სალონი ეს სიდენები გამოცვალე რო ტყავი მიოფიანებს უკანა გაიგე და ეს ძალიან კაი სიდენია ზაფხულში შენახვით რავი ხა საკაიფოთ ვინახავ ცოტა ზაფხულში პაკრიშკების პრობლემა მაქვს ხოლმე მაგრამ მაინც რა როგორ წეღარა თქვი ხოცურავს და პაკრიშკა თუ არ გამოუცვალე საბურავი ბოდიში მაინც მიცურავს რა ვერავზია ესე კარგად და საწავი ბენზინი 12-13 ლიტრა მიწევს რა თუ ეგეც ვიგაზავე და კიდე პადიონები და რაღაცეები ავკაჩე 15-16 ლიტრამდე იმენა ქაჩავს რა ეხა რაღაც აწლები მაგ გამოსაცვლელი აბა დააგდებს 12 ლიტრამდე ისევა რა დისკები აპოლი დისკები მიყენია აგეთქვით დაინახავთ მე დახვეტილი მაქვს სპეციალურად თავს პორტულად გადავაკეთე ეს რომ გაზი როგორც ყოველთვის მაგარია რა ეს ადრენალინი და რაღაცა ქალაქში მოძრაობა, რავი ხა, ქალაქში რაღაცა ტაქსები მიშლიან რა, ნერვებს, იმიტომ რომ ეს დაბაგაზზე მუშაობენ და მე რომ მიწე მაბაროცა ეგრე და რამის ოჯახები ხომე რა და მარშრუტკები კიდე რა. მარშრუტკა, კაროჩე, ესე 80 კაპიკათა ისე მოკალი რო თასათა დაახავხავები რა. მოკალი ბილში რა, ყოველ ეგეთი ვეშია. ხო, რა შეცვლი და ანუ მოძრაობაში რა დედას სუ გადავთხრდი, კაროჩე, გავუყვადი მარტო BMW-ს გზებს და სწორსა რა. მეტროში როგორც ეს სწორი გზა დაადე მარტო BMW შევიდო და ტაქსებსაც ალკე გაუშვებდი მარშრუტკები ვაფშარში გაუშვებდი მაგით ჩემი აღამეთი სა იაო ხაეს როგორი ძღოლი ვარ მაგარი და ძღოლი ვარ კარჩე რომ გაზაო აუ რეებს ახშვები იცი კაროჩე რა მე დაგიჯდები თუ დაბიჯე გზა გაჩვენეთ რა ძალიან მაცთავარია ქალაქში ხა ბავშვები რო გადადიან უფრთხილდები რა თუ 180-ით მოვდივარ 200-ით არო არის გძნოს ნავოტკები პიონერის კაი მუსიკალური ცენტრი მაქვს შიგნითა ეპეტრი დისკები თავისი ანუ 200 მუსიკამდე წერს თან მევასება ეს ამ ვიდეო კამერა გამოვიწერე დავაყენე რომ ავარია თუ რამეა და სიჩქარები ვიღებ ხოლმე და მე YouTube-ზე თვითა ოღონდ ამერიკიდან თვითა ჩვენ ზვაგაცო გზავნთან კარტერი დაინახონ ალბათ დამიწერენ რემენი რავი ხა თუ გაგლეჯილი თვალი არ მაგრამ კიდია რემენი ეს დღემდე ვერ გავიგე მე თავიდან სირენა მეგონა მაგრამ არა სხვა რაღაცა ყოფილა თუ მე აქ რაღაცა დაჭიქია და ის ანთებს რა ნასვამი კი ვზივა ხოლმე დაბადების დღეში თუ მიდივარ ძმაკაცსა ბიჭებმა გავატრაკე ნასვამი ვზივა ხოლმე მოვდივარ პატრონიცა მე ვარ შინაგან საქმეთან სამივიწოთ და ვანო დაიჭირეს ხო ეხა ვინ არის ჭიკაიძე ხო ჭიკაიძე ბაბაჩკა რაღაც ჭიკაიძეც მე ვარ არო ჩე გოგოებსა წინა იქცა რული ყავდა ხოლმე ოპელი რა ასტრა მარცხენა რულიანი და გოგოებს აუჩერდი უნდა მოგიარა გაგეღო კარები ეხლა ეხლა ხე ოპა გააღე შეიძლება თან აიქა პეკინზე ბოზერ თავ გადიხო ეგრე აქ ფასს აეტყვი ჩარჯდა და არცაც და იმდა დაწავა რა თავი გზაც რასისტოს ჩობანი ჩობანი კი ვიცი რაც არის ეხლა მაგრამ ახლა ეხლა ჩობანი არის ჩემ ნარი ძღოლი ჩობანი ხარ აბა გიჟიტობიდი ხა ქალაქში არა ხუნდები როგორ სამოხრუჭე ხუნდები გამიგია ფილმებში სატერფული ალბათ ფეხსაც უნდადო ტერფი რა რო დაიზილო რაღაცა გააკეთო ეგა ქნევარა კი ვიცი მაგრამ ახლა როგორ გაჩვენო და ეხლა ქნევარა ბავშვებს კი ვერენენ ქნევარა მაჩვენეო მაგრამ რავი აბა ჯალამბარი რავი ჯალამბარი უფრო ისეთი ის არის რაღაცა მატორში უნდა იყოს შიგნით არა გამწეობისა რა რაღაც გითხოთ ეს არის მე ბევრი მომწონს ძმაო რა მესტედესა ჯობია და იგრეს ერთი შემესწორა მესტედესი ჯობიაო გაიგე და კაი ჯობდეს მეთქი და ხმა ვეღარ ამოიღო რას მეტყოდა რა უთხარი ჯობდეს მეთქი რავი ხმაყოფილი ვარ გისურვებთ ავტორბოლასა ბედნიერა ხალხელსა ბევბეზისა ნაკლებ ცვეთასა პაკრიშკებისა და რავი რა აბა კარგათა გიორგი გოლდანა გაკოცე აბა